Თბილისის საქალაქო სასამართლოში ყოფილი პარლამენტარი სანდრო ბრეგაძის პროცესი მიმდინარეობს. ადვოკატის ცნობით გამოძიება აღმოგეთ ღონისძიება წინასწარი პატიმრობის შეფარდებას ითხოვს. სანდრო ბრეგაძე გამოძიებამ ჯერ მოწმის სტატუსით დაკითხა, შემდეგ კი მას ბრალი სისხლი სამართლის კოდექსის 299 მუხლის მესამე ნაწილით წაუყენა, რაც იარაღის გამოყენებით ხულიგნობას ითვალისწინებს. ადვოკატის განმარტებით საუბარია ვაკეში ჭავჭავაძის გამზირზე ვისოლის ბენზინ გასამართ სადგურზე, ბრეგაძესა და სადგურის ერთ-ერთ თანამშრომელს შორის მომხდარ ინციდენტზე. ადვოკატების ცნობით ბრეგაძე მანქანაში ბენზინს ასხამდა, მას ეგონა, რომ პროცესი დასრულებული იყო და მანქანა დაძრა, რამაც ფარი დააზიანა. ამან ბრეგაძესა და ბენზინ გასამართ სადგურის თანამშრომელს შორის მცირე ინციდენტი გამოიწვია, რაც ფიზიკურ შემოხლაში გადაიზარდა. დაკავებულის ადვოკატი განმარტავს, რომ ბრეგაძემ იარაღი ნამდვილად ამოიღო, თუმცა არ გამოუყენებია. ამავე დროს მას, როგორც ყოფილ პარლამენტარს, იარაღის ტარების უფლება აქვს. ყოფილ დეპუტატს შესაძლოა 7 წლამდე პატიმრობა მიუსაჯონ.